ეს ყველაფერი არც თუ ისე დიდი ხნის წინ მოხდა, მოვლენები ვითარდებოდა 18-19 წლის წინ საქართველოში, როდესაც თბილისის ომი დაიწყო. ამ მოვლენების შესახებ თითქმის ყველაფერია ცნობილი, მაგრამ არის ძალიან ბევრი უცნობი დეტალი, რომლის შესახებაც ჩვენ დღეს შევიტყვეთ. კურიერმა ამ მოვლენების ერთ-ერთი უშუალო მონაწილისგან მოიპოვა უნიკალური კადრები, სადაც ასახულია თუ როგორ იწყებოდა ეს ყველაფერი, როგორ დაიწყო თბილისის ომი და როგორ ემუქრებოდა პრემიერის სიგუა მაშინდელ პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას, რომელიც უკვე ამ დროს ბუნკერში იმყოფებოდა. მე მოგეცით თქვენ ბატონო გამსახურდია ბოლო შანსი. აწიეთ თეთრი დროშა და ჩაგვარდეთ. ცუდად რო ხარ თქვენ დიდი ხანია ცუდად ხარ. და დიდი ხანია უნდა გადამდგარიყავ. დღეს ეს შეცოდება თქვენი აღარ იქნება. თქვენ ახლა გამოგზანდებით თუ გინდათ სიცოცხლე შეინარჩუნოთ თეთრი დროშით. თუ არა და ამოგდუღავე ყველაფერი. ამ სიტყვებით თენგიზ სიგუა ზვიად გამსახურდია 1991 წლის 22 დეკემბერს ემუქრებოდა. ეს უნიკალური საარქივო მასალა მაყურებელს ჯერ არ უნახავს. მიუხედავად იმისა, რომ ვიდეო ძალიან დაბალი ხარისხისაა, კარგად ისმის, როგორი ტონით ესაუბრება გადამდგარი პრემიერი თბილისის ომის დაწყებისას საქართველოს პრეზიდენტს. ამ დროს ზვიად გამსახურდია თავის მომხრეებთან ერთად უკვე უზენაესი საბჭოს ბუნკერშია ჩასული. სატელეფონო კავშირის დასრულების შემდეგ სტუმრო თბილისში შეკრებილები თენგიზ სიგუას სიტყვას აპლოდისმენტებით შეხვდნენ. მე წამს არ გავდივარ. მიერ ექსკლუზიურად მოპოვებულ მასალაში კიდევ ორი სატელეფონო საუბარია ჩაწერილი. ზვიად გამსახურდიას შემდეგ სიგუა მაშინდელი თავდაცვის მინისტრის მოადგილეს ბესო ქუთათელაძეს დავალებას აძლევს დააპატიმროს პრეზიდენტი. წინააღმდეგ შემთხვევაში ის პარლამენტის შენობის დანგრევით იმუქრება. ახლა მაგას აპატიმრებ და მოხავს არ. მაგი არის ჩაჯმული ეს ლაჩარი. ძლივს მელა ჩავყარდებიო და მოკიდე ხელი ახლა დასვი მანქანაში და გამოიყვანა. 12 საათამდე გიგრძელებ 20 წუთს კიდე გივატებ. 12 საათზე მოიყვანა სასტუმრო თბილისში. ეგ არის ბოლო აპარატი. თორე გადაბუგული იქნება ყველაფერი. ყველა გზები გადაკეტილია, ვერსად ვერ გავა. ხო დავრიდა თბილისში. უნდა რომ ამოვუგოთ მოლოსი ხათაში ჩაიმარხოს თავის ბუნკერში. საერთოდ დაინგრევა მაგ შენობა და ჩაიმარხება ხალხიში. ეს მაინც ყეული შენობა უნდა დაინგრეს, მან ეკლესია უნდა აშენოს. ეს დღეს მოხდება ეს აქტი. ჟილეთი მე მაპატია და ჩათლავს იმის საშუალება რომ დაეტოვებია საქართველოს თავის ოჯახთან ერთად. არა გაცი რა კიდო დაგახოცია ბავშვები მოგიდონ თეთრი ზეწარი აიღონ გააკეთონ დროშა დაეწყონ და პატებივით რიგით გამოვიდნენ გარეთ. ეგ არის მაგათი გადარჩენის ბოლო შანსი. ბესო ქუთათელაძესთან საუბარი თენგიზ სიგუამ როგორც ჩანს მაშინ საკმარისად არ ჩათვალა და საკუთარი ულტიმატუმი ნემო ბურჭულაძესაც გააცნო. ჩემი ბოლო ულტიმატუმია. გამსახურდია მაპატია და უკვე ჩასვლილია. ვინც არ ახლა ჩასვლილები, იმათ მოგიდეთ ხელი და ეგ არის ბოლო წინადადება. დროს 12 საათი. თქვენ ვარყავით, თქვენ კიდევ მოგატყურდა. თვითმფრინავი გამომზადეთ, მივდივარო და მე ვარით. თენგიზ სიგუა ამ კადრებს დღესაც უემოციოდ უყურებს და ამბობს, რომ მას ომის გარდა გამოსავალი არ დაუტოვეს. ეს კაცი უყავდა საქართველოს. უნდა აღვედგინა პარლამენტის მუშაობა. შეიარაღებულებს გააჩერებდი თბილისში. რასაკვირველია. კაცო, კიდევანს ყაჩაღს ნუეძახით, კიდევანი იყო დანიშნული სარდალი. უზენაესი საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე ნემო ბურჭულაძე დღეს ღიად ამბობს, რომ მაშინდელი მოვლენები რუსული სცენარით ვითარდებოდა. რა თქმა უნდა, ეს რუსული თამაში იყო. ის თუ რა ფორმით, როგორ გამოხატავს, ეს თუ ყავს ფსიქოთერაპევტი, მას უნდა კითხოთ, იმიტომ რომ ეს არის ფსიქოლოგიური ტიპი, როგორ გამოხატავს თავის გრძნობებს. ეს არის გაბოროტებული ბოღმა კაცის საუბარი არა, რაცაც უსმინეთ. 22 დეკემბრის შემდეგ ვითარება თბილისში უფრო გამწოვდა. 26-ში თენგიზ კიტოვანის გვარდიამ ციხიდან ჯაბა იოსელიანი გაათავისუფლა, რის შემდეგაც ზვიად გამსახურდიას ხელისუფლების წინააღმდეგ ბრძოლაში მხედრიონიც ჩაება. პრეზიდენტი ოჯახსა და გარემოცვასთან ერთად 6 იანვარს საქართველოდან გაემგზავრა. შეიქმნა სახელმწიფო საბჭო, რომელსაც ჯაბა იოსელიანი ხელმძღვანელობდა. მოგვიანებით თბილისში ედუარდ შევარდნაძე ჩამოვიდა, მას აეროპორტში უამრავი ხალხი დახვდა. ედუარდ შევარდნაძემ ქართულ ინტელიგენციას იარაღის ხელში აღებისთვის განსაკუთრებული მადლობა აეროპორტშივე გადაუხადა, მაგრამ ეს სკანდალური სიტყვა სატელევიზიო არქივებიდან გაქრა. კურიერმა მისი მოპოვება 18 წლის შემდეგ მხოლოდ დღეს შეძლო.
ყველაფერი ინტელიგენცია. ძველად როცა საჭირო გახდა იარაღი ავტომატით დაიჭირა ხელში რომ ისევ დემოკრატიული საქართველოს ასოციაცია პარლამენტი ადრე გამოფხიზდა თავის ხალხს. მადლობა მას. შევარდნაძე ყოველთვის უარყოფდა ამას, რომ არა მე არ მithქვამს. ჩამოსვლის პირველივე დღიდან შევარდნაძემ სწორედ ეს სიტყვები თქვა. ის დღესაც გვეშინია ხოლმე სულ ყველას, ხო? რომ დიდი მადლობა ინტელიგენციას, რომელმაც იარაღს მოკიდა ხელა პირველმა დაინახა ის საშუალება, რაც ქვეყანას ელოდა. ანუ ამაზე საშუალება რა უნდა ყოფილიყო, რაც შემდეგ საქართველოში დატრიალდა. ძვირად გამსახურდიას მთავრობის დამხობისა და თბილისის ომის შემდეგ გამსახურდიას მომხრეებმა ახალი ხელისუფლების წინააღმდეგ ორთებერვალს დიდი მიტინგი გამართეს. მოეწყო არაერთი აქცია, რომელთა დაშლასაც უსისხლო დარჩაულია, მაგრამ მსხვერპლის შესახებ ინფორმაციას საკუთარ მოქალაქეებს მაშინდელი ოფიციოზი განსაკუთრებით უმალავდა. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეს არის ექსკლუზიური კადრები, რომელიც კურიერმა ამ მოვლენების ერთ-ერთი უშუალო მონაწილისგან შეიძინა, ასე ვითარდებოდა მდგომარეობა 20 წლის წინ საქართველოში, მაგრამ საინტერესოა ისიც, რომ სამოქალაქო დაპირისპირება დაწყებული იყო, როდესაც საქართველოს დამოუკიდებლობის აღიარება მოხდა 25 დეკემბერს. ეს სატელეფონო ჩანაწერები კი გაკეთებული იყო 21 დეკემბერს, 25 დეკემბერს კი საქართველოს აღიარება პირველმა მოახდინა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა.